ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით გურჯაანის სამების საკათედრო ტაძარში პარაკლისი გადაიხადეს. მამალაჟა მოსწავლეები დალოცა და მათ წარმატებული სასწავლო წელი უსურვა. მოძღვარმა ქადაგების დროს განათლების მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ განათლებული თაობა ქვეყნის წარმატებისთვის მნიშვნელოვანი ძალა არის. სამების სახელობის ტაძარში მოსწავლეებისთვის პარაკლისის გადახდა ტრადიციულია და სასწავლო წლის დაწყების პირველ დღეს ტარდება. დღევანდელ დღეს იცით, რომ დაიწყო ახალი სასწავლო წელი და ჩვენ ტრადიციულად ამ ტაძარში, გურჯაანის საკათედრო ტაძარში გვაქვს ხოლმე ყოველი ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან და დასრულებასთან დაკავშირებით ყოველთვის გვაქვს პარაკლისი და ეს მეტად მნიშვნელოვანია. ჩვენ ერთად ვიკრიბებით, უფროსი თაობა, პედაგოგები, ბავშვები, მოზარდები და ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისგან, სამებისგან ვითხოვთ შემწეობას, რომ კეთილგონიერება ჰქონდეს და აღიზარდნენ კეთილგონიერებით სიბრძნით და ვთხოვთ უფალს, რომ მომავალი თაობა განსაკუთრებული ზრუნველობის ქვეშ იყოს უფლის შემწეობით, რადგან მომავალ თაობაზე ძალიან ბევრი არის დამოკიდებული, მათ სწორად აღზრდაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული, თუ როგორი მომავალი ექნება ჩვენს ქვეყანას. ასე რომ ჩვენ ვლოცავთ, ჩვენ ვევედრებით უფალს და ვლოცავთ მომავალ თაობას, რომ წარმატება და სიხარული არ დაელიოს მათ და ჩვენს ქვეყანას.